იყო ჩვენი სიუჟეტი კახეთიდან. მაჟორიტარობის წარსადგენად პარლამენტის თავმჯდომარე რეგიონებს ვერტფრენის სტუმროს ოპონენტების თქმის პარალელურად წინა საარჩევნო შეხვედრებს პარლამენტის აპარატის წევრებთან და ასევე პარლამენტის რესურსის გამოყენებით ატარებს. კანონის მიხედვით საჯარო მოხელეებს საარჩევნო აგიტაციაში ჩართვის უფლება სამუშაო საათების შემდეგ აქვთ. ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ ისინი კანონს არ არღვევენ და ამის დამადასტურებელი დოკუმენტაცია აუდიტის სახელმწიფო სამსახურს აქვს. იურისტების აზრით წინა საარჩევნო კამპანიას მმართველი გუნდი უმეტესად კანონდარღვევით ატარებს. კახეთში მოსახლეობასთან შესახვედრად პარლამენტის თავმჯდომარე ვერტფრენი ჩავიდა. აქამდე დავით ბაქრაძე რეგიონებში ჩასასვლელად სამსახურის მანქანით სარგებლობდა. ნაციონალური მოძრაობის წევრები განმარტავენ, რომ პარტიამ ვერტფრენი დაიქირავა. ვერტფრენი ბუნებრივია საკუთრებაში არა, თუმცა არსებობს საშუალება დაქირავების საშუალება. პარლამენტის თავმჯდომარე რეგიონებში პარლამენტის აპარატის თანამშრომლებთან ერთად ჩადის. ამ ინფორმაციას ნაციონალურ მოძრაობაში ადასტურებენ, თუმცა კანონდარღვევად არ მიიჩნევენ. ნებისმიერ ეს ინფორმაცია პარტიული აქტივობის ხარჯები იქნება ხელმისაწვდომ კონტროლის პალატის მეშვეობით. თუ ეს ინფორმაცია გაინტერესებს, ნებისმიერ იქნება ეს ტრანსპორტი თუ სხვა ადამიანების ჩართულობა პარტიულ აქტივობაში, თქვენ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია მიიღოთ. ეს ინფორმაცია აქ დეტალებში არასამთავრობო ორგანიზაციას, ვინც აქტიურად მუშაობს ამ თემებზე. იურისტების განმარტებით საარჩევნო შეხვედრების დროს ხელისუფლება ადმინისტრაციულ, მათ შორის ადამიანურ რესურსს უკანონოდ იყენებს. კახი კახიშვილის აზრით, შესაძლოა ნაციონალური მოძრაობა ვერტფრენს მართლაც ქირაობს და ამის დოკუმენტაცია წესრიგში აქვს, თუმცა იურისტების აზრით მთავარი პრობლემა ყურადღების მიღმა რჩება. ყურადღების მიღმა შეიძლება დარჩეს იგივე, მაგალითად ისეთი ტექნიკის გამოყენება, რომლის იდენტიფიცირება ძალიან რთულია, ეს არ ეკუთვნის კონკრეტულად სახელმწიფოს თუ პარტიას, მაგალითად იგივე საწვავი, იგივე მანქანები, იგივე დაუშვათ მობილური ხარჯები. ის სანქციები, რომელიც არეგულირებს მათ მოქმედებებს და პრევენციას, არის იმდენად არაპრევენციული, რომ ფაქტობრივად დარღვევის შემთხვევაშიც კი არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს კონკრეტულად დამღვევისთვის. აუდიტის სახელმწიფო სამსახურში განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობა მათთან ხარჯების შესახებ ინფორმაციას პერიოდულად წარადგენს. რამდენი გადაიხადა პარტიამ ვერტფრენის დაქირავებაში და საიდან გამოიყო ეს თანხა? მაკონტროლებელ ორგანოში კვირდებიან, რომ ამის შესახებ ინფორმაციას ორ შაბათს მოგვაწვდიან.